ბავშვები 402 ოთახიდან. ბავშვები 402 ოთახიდან. შეკავება. აურა მაგარია დღე მუზეუმში ვიქნებით. რა თავარია გაკვეთილები არ გვექნება. ცოტა ხნის წინ მაგ მუზეუმში ნეანდერტალელთა გამოფენაც გახსნეს. კარგი ისაა რომ გაკვეთილები არ გვექნება. ციც გავიგე რომ თურმე ჩვენ წელთაღრიც ხონდა 5000 წელს აღმოჩენილი თიხის ქოთასაც გვაჩვენებენ. თუნდა ტუალეტები გვაჩვენონ, ჩემთვის სულ ერთია თავარია გაკვეთილები არ გვექნება. მის გრევს აი ჩემ მშობლის ნებართვის წერილი. ახლა კი ვხედავ, როგორი ყოფილა დედაშენის ხელმოწერა. აი ჩემი ნებართვის წერილიც. ერთი კოლოფირძე, 6 კვერცხი, ერთი შეკვრა ბავშვის აფენები. ეს ხვასია, შემეშალა საფენები ჩემი უცროსის დისთვისაა. რა თქმა უნდა. სათხაც აქ მქონდა ის ფურცელი. და ჩემს ვეუბნები ექს რეიტინგი მივიღე, რაც დამატებით მაყალნიშას ნიშნავს მეთქი, მაგრამ რა ადგინა ვიდეო მაინც არ მიყიდა. იქნებ აქ არის, ვერ პოულობ. არა უშავს ფრედი, სხვა ექსკურსიებიც იქნება. ხო, რა თქმა უნდა იქნება, მაგალითად საქსო ფაბრიკაში. Miss Graves, გაიცანით? ეს იოჰანია. ბავშვებო, აბები ესალმეთ იოჰანს ჩვენ ქვეყანაში ახლახან განმოვიდა საცხოვრებლად. გაუმარჯოს. და რადგან აქაურობას ცუდად იცნობს, მინდა მიუჩინო ერთი რომელიმე მოსწავლე, რომელიც სკოლის სახელით ელჩის როლში ასრულებს. სკოლის ელჩის? ამისთვის მას დამატებით ნიშანს დავუწე. დამატებით ნიშანს? აბა, ვინ იქნება მოხალისე? დაუნადლებით მე მომირჩევ, წარმოშობით ლიტვიდან ვარ და ლიტველები ყირიმის ომის დროს მგონი მაგისი ხალხის მოკავშირეები იყვნენ თუ რაღაც. არც იფიქრო, მე მომირჩევს, მე საზღვარგარეთ ვარ ნამყოფი და გავიწყდა. მეხიკოში ვარ ნამყოფი და 19 სიტყვა ვიცი ესპანურად, თანაც დამატებითი ნიშანი მე უფრო მჭირდება. მე მომირჩიეთ. ესი, შენ გერგო პატივი. ძალიან წუხარ პოლი, მაგრამ როგორც ჩანს, ჩემი საერთაშორისო ურთიერთობების გამოცდილება აირჩიეს. ¿Cómo está usted, Johan? არა, ნესი, იოჰანმა ესპანური არ იცის. მაშინ მასთან ძველი და მარტივი ინგლისურით საუბარი მომიწევს, რაც დიდი ვერაფერი სახალისოა. გამარჯობა. მე ნენსი მქვია, დღეს თქვენი მეგზური ვიქნები, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენს ქვეყანაში. იოჰანმა არც ინგლისური იცის, ნენსი. როგორც ჩანს, დღეს გრძელი დღე მელოდება. ბავშვებო, ავდეთ ავტობუსში. წუხარ მის გრეის, მაგრამ დღეს დედაჩემი მეთვალყურე მშობელი ვერ იქნება. არა უშავს პოლი. ლიტვური ხალხური ცეკვების მარათონისთვის ემზადებოდა და 1000 ჯერ ვუთხარი მამაჩემის თავზე ორმაგი გალოპისილებს ნუ გამოიყენებ მეთქი, მაგრამ ვინ მოგისმინა? არა უშავს, იმედი მაქვს, მალე გამოუჯამთრდება. არი ნერვიულო, შემთვლელი ვიპოვეთ. შეიძლება დედაჩემი შემდეგ ექსკურსიაზე წამოყოს, ფეხები რომ მოუჭდა. ექსკურსიაზე დედა რა თუნდა? პატარა უკვე აქ ვარ. დედა? აბა თუ მეზერად მოვედი. მეთვალყურე ხარ? ვიცოდი რომ გაგიღარდებოდა, სწორედ რომ მეთვალყურე ვარ. კიდევ კარგი მოვედი, შეიკარი არ შეგცივდეს. ეს ერჯებია. ახლა გაიქეც და შენს მეგობრებთან ითამაშე. რა კარგად გავერთობთ ერთად ექსკურსიაზე, არა? მშვენიერი ავტობუსია, ტუალეტიც ხომ აქვთ? ხო, და საცურაო აუზიც. მე უკანასკამს დავშტები.
ჯესი ძირფასო აქ მოდი დედიკო ადგილი შეგინახა დედა მე უკან მინდა დაждდომა ვინესთან ერთად რას ამბობ უკან თუ დაждდები ჩვენს საყვარელ თამაშს როგორ ვითამაშოთ პატარა ჯაშუშს მე ვიცხებ მე პატარა ჯაშუში ვარ დედა გთხოვ ძალიან კარგი რადგან დედასთან ჯდომა შენს მეგობართან ჯდომა გირჩევია ხომ არ გაგიშით აქ გაივამლებით ღმერთო კიდევ კარგი აქ ვარ გაიწიეთ, გაგვატარეთ. უცხო ქვეყნიდან ჩამოსულ სტუმარს პატივი ეცით. გამარჯობა, იოჰან. გაიგონე, რა თქვა მის გრეივსმა. მე იოჰანის ელჩი ვარ. მას დალაპარაკი თუ გინდა მე უნდა მომმართო. კარგი, იოჰანს კითხე. ჯენი, ხომ იცი პირველ საბეჭდილებებს დიდი მნიშვნელობა აქვს უცხოელთათვის. იოჰანს კი აქ ფანჯარასთან ჯდომა უნდა, ხომ დაუთმობ? დიახ. კამრები შეიკარი. გაუ. სურათზე სულ სხვანაირი ხართ, ცერს წონაშიც კარგად მოგიმატიათ. კასენდენიც რაღაც უცნაური გვარია, საადაური ხართ, ჩემი მშობლები. კეთილი სერ, ახლა წავიდეთ. სრულ ნუ ჩამოუშვებ ფრედი. არქეოლოგიურ ექსპონატებზე უშნოდ რომ ხუმრობენ იმ ბავშვებთან ერთად ექსკურსიაზე თუ ერთ წახვედი, დიდად ნუ დაგწყდება გული. ჩვენ აქაც კარგ დროს გავატარებთ. მესამე კლასელების ექსკურსიაზე წასასვლელად მშობლის ნებართვის ფურცლების დაგზავნაში მომეხმარებ. კიდევ დიდი დრო დარჩა იქ მისვლამდე? საკმაოდ, მაგრამ სამაგიეროდ იქ მოგეწონებათ. ეჭვს არ მეპარება. ძირფასო, სხვაგან ხომ არ გადაჯდებოდით, მე რომ ჯესის გვერდით მოვხვდე? კი, მაგრამ მეც უკან მინდა ჯდომა. მართლა? ხო, მაგრამ ბავშვებს ჯესის გვერდით ჯდომა მაინც და მაინც არ სიამოვნებთ. მგზავრობისას გულიერება ხოლმე. კარგით. ყოველი შემთხვევისთვის. ნატალია ჯესი მლაპარაკი ადრე დაიწყო, მაგრამ ფეხი გვიანა იდგა, თან ძალიან ბევრი ვიცვალე, რომ ტუალეტის მოხმარება ესწავლა. ქოთანზე დავსვამდი და დედა, იქნებ დაუხატო კიდეს, რომ კარგად დაინახო ყველაფერი. მე სიამოვნებით ნახავდი. თქვენ წარმოიდგინეთ ჯესის პატარაობის სურათები ჩანთაში მიდას, შემიძლიათ აგათვალიერებინოთ. ძალიან ლამაზი ბიჭი იყო, მაგრამ საკმარისი იყო ფოტოაპარატი, იმისკენ მიგვეშურა, მაშინ მეიჭღანებოდა. აი აქ, პიჟამაში გახვეული იჭღანება. აქ ის 13 წლის რომ გახდა თავის დაბადების დღეზე იჭღანებოდა. ეს რა არის? აბაზანის მიღების დროს. დედა! ცოტა უფრო ჩქარა, ვერ წახვათ. პედალზე ფეხის დაჭერა ხომ არ გეზარებათ. ეს რისი ღილაკია? აქ ფუძლებზე 10 შეკითხვა. მუზეუმის დათვალიერებისას ამ კითხვებზე პასუხს მოძებნით. აბა ამოირჩეთ, მეგობარი და თითო წყვილმა თითო ფურცელი გამომართვით. მე უკვე ამოვირჩიე წყვილე. აი შენ გამოდგები, მოდი ჩემთან პარტნიორო. ხო, მაგრამ მე ბილი შევპირდი რომ სალომი პარტნიორო. წადი ერთი ფურცელი აიღე. იმ კუთხეში მოდი იქ დახვდები. კარგი, შესადმედი ხარ. ტუალეტში უნდა შევიარო. კარგი აზრია, მეც მინდა. კარგი, წადი მოვითმენ. მეც მოვითმენ. მოიფიქრე დროზე, მე წავიდე თუ შენ? გამოდის შენ იმ შემთხვევაში წახვალ, თუ კი მე არ წამოვალ რა? ძალიან გთხოვ, ხელს ნუმახლებ პირდები, არავის ვეტყვი, რომ სხვის დანახვაზე შეკავება გაქვს. გაბედავდა გოგოების ტუალეტში თუ შეგასუნინე, იმაზეც მადლობა თქვი. გული არ დაგწლეს რა. არა, ძვირფასი ვერ დაწყდება, გაიქეცი და მეწყვილად შენი პატარა მეგობარი აერჩიე. ვაშა. გამართულად იარა ძვირფასო, მარჯვენა ფეხსინებად ნუდგავ.
მოდი რა დავემალოთ. იოჰანდა, როგორ გაქვს საქმე? ექსელენტე. ძალიან კარგი, თვალი არ მოაშო, რომ გახსოვდეს, არც არავის ისნობს და არც ენა არ იცის. ელჩატ, მე არ მომირჩიეთ, ესე იგი ყველაფერი კარგად იქნება. დარწმუნებული ვარ, ჩემში სწორედ უცხო ხალხთან ოსტატური ურთიერთობის ნიჭი შენიშნეთ. იოჰან, შენ რა გაკლია? ეს ჩვენს წელს აღრიცხვამდე მეხუთე საუკუნის ბერძნული ლარნაკია. კითხვა არცი, აღწერია ხელს ნუახლებთო. გაუ. არა, გმადლობ. რატომ მაწულებით არ იქცევით? შეხედეთ რა თავაზიანია. შეხედეთ. მოდი იქაც ნახოთ. იქნებ იქ იყო საჭირო ოთახი. ვაი. გეყოფა, წავედით. მაგრამ მწყურია. თუმცა წყურვს რა უჭირს? აი თურმე სათყოფილხად პატარა ჟმაკებო ძლივს გიპოვეთ. აბა თუ მიხვდებით რა ვქენი? შენმა დედიკომ მესამე კითხვის პასუხი გაიგო. პირამიდები თავდაპირველად ეგვიპტელ მეფეთა სამარხებად ააშენეს. გინდათ ახლა მეოთხე კითხვაზე გავიგოთ პასუხი? არა. იცით კიდევ რა? ერთი უსაყვარლესი გოგონა გავიცანით და სახლში დავპატიჟე. ერთად რომ ითამაშოთ. 4 შაბათს მოვა, 5 შაბათს არ მეცლება. პარასკევს ფიადოსანი მოსწავლეების შეკრება, შაბათს თავსი ბანომაში შეგიძლიათ თქვენც მომეხმაროთ კვირას. ხელს მუკიდებ, ხელს ნუიშვერ, ნუ დარბიხარ, ნუ სუნთქავ, ნუ მართალი ხარ იოჰანეს რემბრანტი იყო, როგორ გამიმართლა ჩემი პარტნიორი რომ ხარ? ამ შეკითხვებს ერთ წამში გავცემთ პასუხს. კეთილი, მეორე შეკითხვა. აუ, ისევ ცხენით თამაშობს. გეუბნები გამოგივა, შედი რა პრობლემაა? შენ ერჩევა არ მჭირდება. შენი ასეთ მართალ გამომივა? წარმოიდგინე რომ სადღაც მისიაში ხარ, შენ სირგულივ თომ არავინ არ არის, მარტო ხარ ამ პატარა ოთახში და მარტო ვარ და გამომივა. მარტო ვარ და გამომივა. არა, არ შემიძლია. მაინც კარგი შედეგია. ტუალეტში სხვებთან ერთად ერთ წამზე მეც გაჩერდი. კარგი, რადგან აქ ვართ, მე შევალ. ახლა მეც აღარ შემიძლია. გამოდი, არავინ არის. მანქანზე მომიყევით ჯესისთან ერთად რომ ზინავს. თვალებს მოაგლეჯდა და პირში დედა. მერე თვალების ნაცვლად ღილები ხელახლა უნდა დამეკერებინა. რუსეთი რუსი წყვებდა. აუ, რა ხუშაგვიარეს. მე უკვე განწრული ვარ. შენ მაინც უშველე თავს. კარგი, აბა, გმადლობ ძმაო. ნახე, საჩუქრების მაღაზიაში რა ვიყიდეთ? ვაუ, რა ლამაზია. რა არის? არ ვიცით, მაგრამ ყველა ყიდულობდა და ჩვენც ვიყიდეთ. ო, მეც მინდა. იოჰანი სულ დამავიწყდა. ნამდვილი შინაური ცხოველია. ძალიან მომაბეზრა თავი. არა. იოჰან! როგორც კი ტუალეტამდე მივოდ, მე პირველი შევდივარ, არაფერიც. კარგი რა, მე პირველი ვარ. შენზე პატარას ვარ და თანაც მალე ვიზავ. ჯესი, ძვირფასო, ხომ არ დაგახმარო? ისე პრობლემები ხომ არა გაქვს? მაგარი მუზეუმი არა? შენ ვინ ახარ? თქვენ სკოლაში ახლახანს გადმოვედი.
ჩვენს ავტობუსში ამჯდარ ხარ. დამაგვიანდა, ხომ იცი როგორ ხდება? ბიუროკრატია, ფორმების შევსება, ისე ბიუროკრატია, რა ქვია? ვან გოგი. კოდი ვან გოგი. წინა სკოლაში ბავშვები მაგარ კოდის მეძახდნენ, თუმცა თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ. იოჰან! სად არის იოჰანი? საჩუქრების მაღაზიაში. იქიდან ვერ გამოვიყვანე. დაუჩქარე, უკვე ტკივილი დამეწყო. კარგი. მოდი შენობის მარცხნივ ფრთაში ვნახოთ. იქნებ იქ თავისუფლდა ტუალეტი. იმედი მაქვს. თორემ მეც ვეღარ გაუძლებ. ბიჭებო, როგორ ჩანს, ძალიან გეჩქარებათ. თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ. ცოტა დრო მაინც თუ დაგჭირთ, იქნებ უძველესი ხელსაწყმენდების გამოფენას გეძახათ. უძველესი ხელსაწყმენდების? დიახ, მე-4 სართულზეა. რატომღაც იქ არავინ არ ადის? ხოდა ჩემი ფიზკულტურის მასწავლებელს ვუთხარი. ზედიზედ 3 წლის განმავლობაში ბეისბოლის გუნდის კაპიტანი. სულ მე ხომ არ ვიქნები. შანსი სხვასაც მიეცეთ მეთქი. მის გრევსის მოსწავლეები მუზეუმის შესასვლელში შეიკრიბონ, ავტობუსში ჩასხმის დროა. მადლობა გადავხადე ჩემს მასწავლებელს და ვუთხარი, ემოციურად ჯერ კოლეჯისთვის მზად არ ვარ მეთქი. ჯესი, სადღა ჩემო პატარა? 25, 26, 27. ორ ჩაღოლანი აკავართ. ეს მსოფლიოში საუკეთესო ტუალეტი იყო. ტუალეტი არა, მეტი რა უნდა იყოს. ესეთ მიზღრებს ბევრი ვეძებით, მაგრამ უძველესი ხელსაყრელების გამოფენა ვერსად ვნახეთ. ალბათ დახურეს სამწუხაროა. Miss Graves, იცით იოჰანი საქმე ისაა, რომ მესამე სართულზე დაკარგული ბავშვია, მას ქვია, რა ქვია ბიჭი? სად არის იოჰანი ნენსი? ჯერ კიდევ საჩუქრების მაღაზიაშია. ვერ გადაწყვიტა მამონტის ჭაგრის ზურგის საფხანი იყიდოს თუ მაიმუნის კბილის გასაღების საკიდი. წავალ და ორივეს მე ვუყიდი, ახლა დავბრუნდები. მაგარი ვეფხვია. მაგრამ როცა კენიაში მთვარიან ღამეს გაიხუცებ და კარავში დაინახავ, როგორ მოგშტერებია ცოცხალი ვეფხვი, ეგ უფრო მაგარი სანახაობაა. ჰეი, კოდი, მეგობარი გოგო ყავს? აბა, როგორ გონიათ? ეგ არის რომ ახლა სხვადასხვა სკოლაში ვართ. იდაუპირდი მოგწერ მეთქი, მაგრამ ხომ იცით როგორ ხდება? ახლა კი ვხვდები, რატომ გეძახიან მაგარ კოდის? მადლობ. თუმცა ვინ იცის ვინ რას გულისხმობს, როცა ამბობს მაგარიაო. მაგალითად მე ჯესი! არ შეგეშინდეს ჯესი, დედიკო შენს დასახმარებლად მოდის. არა, ცოტა აუჩქარეთ რა. აღარი ნერვიულობს ვიფასო. აცი ახარ დაიკარგები სახლიდან გასვლის წინ კურთუგზე შენი ტელეფონის ნომერს მივამაგრებ ხოლმე. ჩემო პატარა. კარგი ბავშვებო, ახლა კი კითხვის ფურცლებს მიუბრუნდეთ. პრობლემები გვაქვს. ჩვენ ამ ფურცლებში არც კი ჩაგვიხედავს. აი ჩვენი ფურცელი, მის გრევს დამატებითი ნიშანი გვეკუთვნის. ჩვენ რო ნახეთ მუზეუმში იმდენი ვინ ნახა. შენც გილოცავ ნენსი? იოჰანის მოვლა არც თუ ისე იოლი საქმე იყო. მართალი ხართ, დიდი მსხვერპლი გავიღე, მაგრამ ეს ჩემთვის ბედნიერება იყო. დიახ, ეს ბოლოს და ბოლოს ჩვენი პლანეტა მხოლოდ იმ შემთხვევაში გადარჩება, თუ მსოფლიოს ყველა კუთხის ბავშვი ერთმანეთს ხელს ჩაკიდებს და გაერთიანდება.
როგორ ჩანს მოეწონა კარგად ერთობა. იოჰანს მუზეუმი მოეწონა. ნენსი, ინგლისურიც ასწავლე? ო ვასწავლე მიყვარს როცა ბევრ შრომობ იოჰანს ნახატები მოეწონა. ესეც მე ვასწავლე იოჰანი დაიკარგა. ეს არ მოეწონა. არა მგონია იმ მანქანამ გაგისწრო თქვენს უკან რომ მიდის მე მგონი უკანა ხიდი მოგზვრათ რატომ მიათრევ ცხვის ბამპერს ჰეი სერ სიმელოტე თქვენი საგვარეულო ნაკლია გამიგონია დედიშტოდან გადმოდის ხოლმეო